სალამი მეგობრებო. ეს არის ვოლიერი კაკვებისთვის. ჯერჯერობით სამუშაო პროცესშია, მაგრამ სულ რამდენიმე დღეში დასრულდება. აქ ვაპირებთ, რომ გავუშვათ დაახლოებით 200 კაკაბი. დაახლოებით ერთი თვის განმავლობაში იქნებიან ეს კაკბები აქ და ადაპტირდებიან იმ გარემოსთან, რომელშიც შემდგომ მოუწევთ ცხოვრება. აქ ყოფნის პერიოდში ისინი იქნებიან დაცულები მტაცებლისგან და ასევე ეტაპობრივად მოხდება მათი ბუნებრივ საკვებზე გადაყვანა. აქ ყოფნის პერიოდში მეც და აქაური მონადირეებიც მივაქცევთ ყურადღებას, რომ დაცულები იყვნენ მტაცებლისგან, ასევე ადამიანებმაც რომ არ შეაწუხონ. წესი და რიგით ყველაფერი მალე უნდა დასრულდეს და ყველაფრის დასრულების შემდეგ გაგიზიარებთ ახალ ეპიზოდში, რომელიც სრულად ამ თემას მიეძღვნება, თუ რა სამუშაოები გაკეთდა აქ, რატომ გაკეთდა, რატომ არის ეს მნიშვნელოვანი და ასე შემდეგ. ასე რომ დაელოდეთ საინტერესო სიახლეებს. დროებით.